ძალიან ბევრი კომენტარი იყო, რომელიც თხოვდა ნაყინს და მკითხვა, რომელ ნაყინს? ნაყინი იმდენნაირია დედამიწის ზურგზე, რომ არის ისედან მეუთქენ ნაყინს რა. არის ჯელატო, არის ფრანგული, არის იტალიური სტილის ნაყინი, ხო არის ესპანური ტიპის ნაყინი, ხო არის კიდე სკანდინავი ნაყინი, ხო არის კიდე სორბეტ ნაყინია იდეაში, ყველანაირი ნაყინი არსებობს, რომელი ნაყინი? ამიტომ ყველა ნაყინი. და ყველა ნაყინი რა დავიწებთ კლასიკური ფრანგული ნაყინით და მე ნელ-ნელა დავამატებ ვიდეოებს, სადაც მეტი და მეტი ნაყინი იქნება და რატო ეხა ნაყინი, იმიტომ რომ აცივდა და როცა ცივა მაშინა ნაყინის ძრო და რასიცხეში როიცოდეთ რა. ნაღდი ავთენტური ნაყინის ჭამები მინუს 40-ში წამს ნაყინს რა, მე რო იყოს რა. და ეგ კაი, დავიწყე. კარგ ნაყინს ძამბერ ვარიაცია აქვს. ეს არის ფრანგული ვარიაცია, კლასიკური კვერცხისგულით კასტრეზე, ესე თქვა დამზადებული, ოღონდ მაღალ ცხიმიანი განსხვავებით იტალიურ ჯელატოსგან, რომელიც დაბალ ცხიმიანია შედარებით. და ნაღები და ზრდის პროპორცია სხვანაირია იქ. და გამომკვეთით, ძალიან მარტივი პროცესი არის. უბრალოდ რა არის განსხვავებული და რა დაგჭირდებათ გაითვალისწინოთ თქვენ. მე მაქვს პოლიკარბონატის ჭუჭელი, რომელიც თერმორეგულაციაში ფრანგულად ეხმარება ნაყინს. და მაგიტომ აჭრება შეგვი ჩაფენა არაფრის რა. მე რევოლუციონ ნუ პლასტიკს დააფარებთ. თუ გაქვთ ნაყინის აპარატი სახში, ხო ძალიან კარგი, ჩვენ ახლა ნაყინის აპარატის გარეშე გავაკეთეთ, იმიტომ რომ უმეტესობას ნაყინის აპარატი სახში არ აქვს რა. ერთი რაც არის, უბრალოდ ძოში იწელება და ნაყინს რომ მოამზადეთ, ხო, ჩაასხავთ ფაზას ამაში. მე როგორც საკნინულ შედიოთ, უნდა 2-4 საკნინულში გადაშიქრო, კრისტალების წარმოქმნა არ მოხდეს, მაგრამ ზოგადად მაღალცხიმიან ნაყინში ისე თუად ხდება კრისტალების წარმოჩენა ხოლმე და მაინც უფრო მარტივად გამოდის ნაყინი. წავიდა. პირველ რიგში გვჭირდება სულ ცხიმიანი, ამ შემთხვევაში 95%-იანი ნაღები. 1 ლიტრი ნაღები. და ახლა ვიხმარ განაროლოს სულ ცხიმიანებზე, ანუ 3.5%-იანი დღეს. აი ქაწერია full fat, ნუ სულ ცხიმიანი 3.5%-იანი და ეს ძე კარგია, იმიტომ რომ არც ფნუზე დამზადებული, არც პრეზერვატივები აქვს გაკეთებული შიგნით რა, კონსერვანტები იგივე. და ანუ 100%-იანი საღიძგან მომზადებული ძე არის, ასე ვთქვათ რა. 9 ლიტრი ძე. და შაქარი. დაახლოებით 300 მილილიტრის მოცულობის შაქარი გააკეთეთ, ანუ არა გრამი, არამედ 300 მილილიტრის მოცულობის. რაც უტოლდება დაახლოებით 255 გრამ შაქარს. ამ მასას შაქრიან ზესთან აღებს. დავამატებ დაახლოებით 2 სუპრისკოს ვანილიან შაქარს. ეს კოპლები ქონეს ვანილის. ვანილის არომატი ძლიერი. და დავამატებ დაახლოებით მეოთხედ ჩაისკოს ზღვის მარილს. და შემეკითხვა გაჩნდეს, რომ ლუკა, თუ ჰიმალაის მარილი არის ჰიმალაიური, რატო არის ზღვის მარილი? და ნუ მაგაზე ბუნებრივი პასუხია, რომ ყველა მარილი ოდესღაც იყოს ზღვის მარილი. და მე რე ზღვა აღარ იყო იქ და დარჩა მარილი. ხო. ამას ახლა დავადგოთ ცეცხლზე. და შაქარს გავხსნით. ეს ამასობაში გაცხელდეს, არ უნდა იდუღოს, მაგრამ უნდა მივიდეს დუღილამდე. იქამდე სანამ შაქარი ბოლომდე გაიხსნება. და სანამ ეს დუღდება, ჩვენ კვერცხებს დავტეხავთ. ამ მოცულობა სითხეზე გვინდა 12 კვერცხისგული. ახლა ეს ცხელდება, დავაყვიოთ გამომრევებაში. შეამოწმოთ თუ გაიხსნა სრულიად შაქარი. ეხლა ეს მასა გაცხელდა უკვე, საკმაოდ. მას მოვთქვიფავთ კვერცხებს. რა თქმა უნდა, ნაწილი კვერცხის გიგაბათობით აიჭრება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ათერში გაატაროთ და გაფილტროთ. მაგრამ ის მინიმალური ოდენობა აიჭრას კვერცხის, არ წამოადუღოთ ბოლომდე მასა. დაუწეთ გაზ დაბალზე და ნელ-ნელა ვაჩვევთ კვერცხს ამ მასას.
ორი ჭიკი შერევის მერე. შვილ პირიქით მოგქონდათ უკვე. გუმოდგინე მორევით, ყურადღებით და არ შეგეშინეთ აჭრის მეგობრებო, ოდნავ თუ აიჭრა ყოველ შეიძლება გაფილტროთ ხოლმე. თავად მივიღოთ ეგეთი ერთგვაროვანი მასა და იქამდე ვაცხერებთ, სანამ აი ესე კოზა ამოურევთ შიგნით და ხელს დაუსვავთ, არ დატოვებს თავის ნაკვალებს. ამას ჩვენ ნაპე ტექნიკა, ნახოს ისქია როგორი არის და თუ აი ეს არ ხდება, ესე იგი საკმაოდ ცხელი არ არის მასა. აი ხა მოვავლებთ, ნახეთ, უკვე ხელს დაუსვო, არ ხშტოებს. ახლა ეს მასა გადმოვდგით. ნახევარს გადმოვიტან ამ ჯამში და შევურავ არომატს. ნახევარს ჩავწი აქ. ეს როგორ მზადარი ნაყინი. გამოდის კლასიკური ვანილის ნაყინი ეგეთი, ფრანგული სტილის და ამას საყინელში შევინახავთ. ოღონდ ჯერ გაგრილდეს და მერე რაც შეეხება მეორე ვარიანტს ვიღებთ პლასტიკს, როგორც თერმობარიერს ესე ვთქვათ. ჩავაპენთ ჯამში. ზოგადად ფოლადი უფრო თერმოკონდუქტიული, ანუ მარტივად გააქტა აქ ტემპერატურა და იმის ალბათობა რომ მალე გაყინავს გარს უფრო დიდი არის და ჩვენ მალე გაყინო არ გვინდა, ჩვენ თანაბარი გაყინო გვინდა, მაგეთო პოლიკარბონატი ჯობია. და ხა ამ მასაში შევურავთ, თუ შეიძლება მომაწოდეთ რომელიმე მაგალითად მაყვალის მომენბიკი. სუმარცხენა, სუმარცხენა, აიგა. ნახე, შავი, მოცხარი. გავსინჯოთ როგორია. ეს შავი მოცხარი ჯემი იდეალურად მოუხდება ყველაფერს, მომენბიკის, რომელიც ევროპადუტო მოგვაწოდა დღეს ჩვენ, როგორც ყველაფერს სხვა საერთოდ ხედავთ. ერთი დიდი კოზ ჯემი ავიღოთ. ჩავაგდოთ აქ. მოცხარი და შოკოლადის სოუსი. ატომაც არა, ესეც ევროპულად შეიძლება. შენ ჩავასხათ. ისე გემოვნებით. და გავიდა. შესანიშნავ ის დიდ რემიცა შამოცხარმა, ოდნავ კიდე დაამატებ, რომ სიმჟავეც დაუმატოს. და ხა მასას ჩავცვით ჩვენ ჯამში. ეს მასა გრილდება. ეხა, იმიტომ რომ ჩვენი ბოშის მასივარი ხეცია და იმიტომ რომ არ ეშინია ტემპერატურის კომპენსაციის ცხელმდგომარეობაში შედგა საყინულში. მადლობა ელტერიტრონიკს, ფუნება გვაქვს და ეხა მას ესე დიდად სუბუქად და უნდა დიაში მეტად ეხება პლასტიკი ნაყინს, რომ სტაბილურად გაიყინება. და ჟანგბოთან შეხება არ იქნება. ანუ ცოტა სკოპულოზური სამუშაოა. ეს ჩაფენა. ჯობია რეგამენტი ამოჭრდა და ჩააფინოთ, მაგრამ მე პლასტიკით ვიზამ, ესე მიჩემი.
ხო იდეაში ამას უნდა დაახლოებით 25 წუთში ნახევარს დაჩეთხა მორევა ხოლმე, რომ კრისტალები არ გაჩნდეს დიდი რა. თუ ნაყინის აპარატი გაქვთ, ეგ პრობლემა არ გაგაჩნიათ, მაგრამ თუ არ გაქვთ და კიდე ნაყინის აღშევებთ, უნდა დილას დაიწოკეთება, საღამოს გქონდეს რა. იმიტომ რომ უნდა მანამ იყინება 2-2 კრისტალები, რაც იწყებს ზრდას წყლის, არ მითხეს საშუალება გაქანების, ასე ვთქვათ და მალევე ჩაახშო. იმიტომ ესე მარტივად იგიოშობით ამაზეც. Stagan chiki, სიყვარულის წამალი. Кай. ჩვენი ნაყინები, ეს საყოფაცხოვრებო მომზადებისთვის გამზადებული არის, ასე ვთქვათ. ეს ჩვენი კასტარდი. ეს ერთი. ეს მეორე. მინც ამაში ჩაიდება საყოფაც. ახლა იმედი უნდა გქონდეს, რომ პიკალა ამას მოუგროვს ხოლმე. რაღამ ეგრჩება აქ. და დილას შეჭმუნა დახვდება. Всё, ეს ნაყინი. და რაც შეეხება სხვა ნაყინებს, ეგენიც იქნება.